მე მაქვს არის ბოლო 2 წელი რას ვაკეთებდით, რამე სხვას ვაკეთებდით ამ გასული პერიოდის განმავლობაში. მე ვფიქრობ ეს არის 2x2 4. მე რა თქმა უნდა მივესალმები ყველა პარტია, თქვენს პარტიაზე. მთელი ოპოზიცია საქართველოში 4 ძირითადი პოლიტიკური ჯგუფი. ეს პარტია ერთის დაფუძნდა და შესაბამისად. გავიგე და მივესალმები მათ დაფუძნებას, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა ეს პარტია რო ეხლა დაფუძნდა, ზოგი პარტია 6 წლის წინ დაფუძნდა, ზოგი 25 წლის წინ. როდის დაფუძნდა ეს არ მგონი არსებითი, ხო? თავარია რა გზავნილით გამოდის დღეს ეს პარტია, ხო? და ის გზავნილი, რაც ჩვენ მოვისმინეთ, შეიძლება იყოს რა თქმა უნდა კეთილი мотиваციებით წარმოებული და მე დარწმუნებული ვარ ეს ასეც არის, მაგრამ ჩემთვის არაფერი არ წარმოადგენს სიახლეს, იმიტომ რომ მე წარმოვადგენ პოლიტიკურ ძალას, რომელიც წელიწად ნახევარია, უკვე 2 წელი გახდება ოქტომბერში ამბობს სწორედ ამას, რომ რა თქმა უნდა თავისუფალი არჩევნები გვინდა ყველას, რა თქმა უნდა ვიბრძვით ამ თავისუფალი არჩევნებისთვის, რა თქმა უნდა უნდა გაკეთდეს ყველაფერი ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, რა თქმა უნდა იყოს ამ შინაარსის ირგვლივ მეტი და მეტი კონსოლიდაცია და მე ვფიქრობ თუ სადმე არის საქართველოს დემოკრატიულ ძალებში, ოპოზიციაში კონსოლიდაცია ეს შინაარსია, სწორედ რომ პირველი გვინდა თავისუფალი არჩევნები, მეორე ვიბრძვით ამ თავისუფალი არჩევნებისთვის და მესამე რა უნდა იყოს თავისუფალი არჩევნების შინაარსი. ხო ამას მე მგონი ფართო კონსენსუსი არსებობს, ხო როგორი უნდა იყოს, ხო თქვა ტექნიკურ დონეზე მათ შორის, მაგრამ წელიწად ნახევრის განმავლობაში საგარეო კომუნიკაციაში იქნებოდა თუ ქვეყნის შიგნით იქნებოდა ჩვენ ვამბობდით და ვაკეთებდით ყველაფერს ამისთვის. ამიტომ მე არ მესმის რომ 26 წლის ივლისში რითი წარმოადგენს ეს კონკრეტული ინიციატივა. შეიძლება მე არ ვიცი რაღაც წახნაგს რომელიც მას კიდევ აქვს. სიახლე ის არის გრიგოლ, რომ ახალდაფუძნებული პარტია ამ ინიციატივით გამოდის, რომელიც შეიძლება ამომრჩეველს საზოგადოებას სხვა პარტიებისგან მოусმენია, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ამას მხოლოდ მიესალმოთ, ხომ? ანუ თქვენი უკმაყოფილება რაში მდგომარეობს ახლა შექმნილი პარტია საუბრობს თქვენთან თქვენ მეკითხებით მივესალმები თუ არა იმას მაგალითად, ხო? რასაც მე არ თუ მივესალმები 2 წელია ყოველ დღე და ზოგჯერ დღეში 10 ჯერ ვამბობ ეთერში და ეხლა რაღაც უნდა მივესალმო 2026-ის ივლისში მე ვერ ვხედავ. მაგალითად თქვენ მე რაც ახლა მომიკითხეთ იმაზე გითხარით. ნახეთ პრობლემა რაშია ოღონდ ესეც ვახსენოთ, ხო? აი პრობლემა მაქვს ძალიან კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფებთან. ძალიან მარტივად ვიტყვი ყველასთვის გასაგებად. ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც აერჩევს ბოიკოტის გზას, ემსახურება ბიძინა ივანიშვილს. წერტილი. ეს არის ჩვენი მყარი მოსაზრება და ჩვენ ლელო ძლიერი საქართველოს დავიცავთ ამ მოსაზრებას ბოლომდე განურჩევლად სხვადასხვა მოვლენებისა, კრიზისებისა და ასე შემდეგ, რომელიც ყოველთვის არის. ამ ინიციატივაში არ ვხედავ, მაგრამ ამ პოლიტიკური ჯგუფისგან მომისმენია მსგავსი. როგორც კი შენ ბიძინას ჩამოუკიდებ და ბიძინას როიცობს ადამიანები, ჩემ ზოგადად უნდა იცოდნენ, ხო? ეს როგორც კი ბიძინას შენ ჩამოუკიდებ, ამას ვიზამ, ამას არ ვიზამ, ამ ფასად, იმ ფასად, ბიძინა ივანიშვილი ყველაფერს გააკეთებს, რომ შეგიქმნას ისეთი ვითარება, რომელშიც მოკლავს პოლიტიკას. როგორც მოკლა პოლიტიკა, როგორც მან მოკლა პოლიტიკა 2025 წელს. როდესაც ადამიანმა დაიწყეს, რომ მე ასე არ ვიბრძოლებ, ისე არ ვიბრძოლებ, დარჩი მაშინ სახში, ნუ იბრძოლებ. ეხლა პეტერ მადიარს დაეწყო. ჩვენ მადიარზე გვისაუბრია, მე თქვენთან ვიყავი სტუმრად მახსოვს. აი თქვენთან ვიყავი სტუმრად, ამასაც ვიტყვი მადიარის გამარჯვების წინ. ვიდრე გაიმარჯვებდა. რო გაიმარჯვა, მე ყველამ დაიწყო რომ მისი წყალი გადმოგვესხას, რა მაგარი კაცია. მე მათ შორის არჩევის წინ ვიდრე გაიმარჯვებდა, შაბათ დღეს ვიყავი თქვენთან სტუმრად, აი აქ ვიჯექი ზუსტად და ვთქვი რომ ეს კაცი იბრძვის ყველაფრის ფასად. მას აქვს შანსი გაიმარჯვოს და გაიმარჯვა, იმიტომ რომ მას არ დაუწყია რომ ეხა ჩამკეთს დავაწესებ, ასეთ არჩევებში გამოვალ, ისეთში არ გავალ და ეს რიტორიკა არის მაპატიეთ, მაგრამ უპასუხისმგებლობა არის. ამ კონკრეტულ ინიციატივაში თქვენ ხედავთ ბოიკოტის სურვილს? არა, მაგრამ ხედავ ამ პოლიტიკური ძალის განსხვავებას. ამ პარტიის სხვა წარმომადგენლებისგან მოგის ძალიან პატივსაცემი პირადად ადამიანები, ჩემი მეგობრებიც მათ შორის ძალიან კარგი ინტელექტის. ხო, მაგრამ აი ამის შემდგომ ეფიანის ეს განცხადება ძალიან ღიად უნდა ვთქვა. ეს განცხადება ხო მიმართულია რომ ბიძინა ივანიშვილის გზა. ლელო არ იქნება ბიძინა ივანიშვილის არც ერთი გზის ნაწილი, წერტილი. და თუ ვინმეს უნდა რომ საარჩევნო ნიჰილიზმი თესოს, ეს არ დამთავრდება კარგად ამ ქვეყნისთვის და რუსუდან ჩვენ გვაქვს მაგალითები ამისა. 2025 წელი, სრული სისულელე, რაც დაგვემართა ყველას ერთად. სრული სისულელე, როდესაც ნაცვლად იმისა, სალომე ზურაბიშვილი დამდგარიყო თბილისის მერად, ყველა პოლიტიკოსი ყოფილიყო მაჟორიტარები და აქტივისტები და სხვა მაშინ რუსთაველის პროტესტი ყოფილიყო სიაში და მოგვეკო, დამაჯერებლად მოგვეკო, დიახ. ნაცვლად ამისა რა გავაკეთეთ? ეს ფორა იქნებოდა თქვენთვის 28 წლისთვის თუ უნდა, ეს ფორა კი არ
და ამ რეჟიმის დემონტაჟის და ჩამოშლის ყველაზე მყარი გზა, როდესაც მილიარდია ბიუჯეტი, ხო? უკვე მეტიც კი მე მგონი, ხო? როცა პოლიტიკურ დედაქალაქს აკონტროლებ, როცა რეჟიმს მიაყენე უდიდესი და კი ბატონო, წარსულში დაშვებული შეცდომების აღიარება. ეხლაც იგივეს მისმენთ. ნეტა წარსული იყოს ეს რუსუდან, ნეტა წარსული. არა, მომავალზე ვისაუბროთ, ერთი რამ მაინტერესებს. მომავალი აღარ მინდა იგივე იყოს, აი ძალიან სწორ აქცენტს ვაკეთებ. მესმის, მაგრამ სამართლიან არჩევნებზე არის საუბარი. კარგი, კითხვას დაგისვამ თუ შეიძლება. როცა ვიქტორ ყიფიანი ამბობს, რომ სამართლიანი და კონკურენტული არჩევნების გარკვეული წესების თავმოყრა მოხდეს და მართლ პარტიასთან ამ წესებზე საუბარი, თქვენ აი ამ ორივე კომპონენტში ეთანხმებით, რომ ერთის მხრივ წესების თავმოყრა მოხდეს ოპოზიციურ პარტიებს შორის და მეორე კომპონენტი არის არჩევნებზე, ამ წესებზე ქართულ ოცნებასთან საუბარი. არის სკეპტიციზმი. მართალია ელენა ხოშტარი ამას იზიარებს, მაგალითად, იმ ალიანსის წარმომადგენელი, ვინც უფრო ულტიმატუმის ენით ესაუბრება ოცნებას, ვიდრე ასე საუბარზე ეთანხმა. მაგალიაში ზოგადად ყოველთვის აქვს 4-5 მაგრამ აი ნახეთ, სხვადასხვა პოზიცია აქვს და ელენა ხოშტარი მართალია იზიარებს, მაგრამ სკეპტიციზმიც მოვისმენია, რომ ქართულ ოცნებასთან საუბარი და ის, რომ მაგალითად ლანგრით მოგართმევს სამართლიან არჩევნებს, არის უშინაარსო და არაეფექტური. რა თქმა უნდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ საუბარს აზრი არ აქვს? ანუ არა, მე არ ფიქრობ საუბარს აზრი არ აქვს. პარტიის პოზიცია მინდა რომ კაფეოდ გავიგო. ჩვენი პარტიის პოზიცია მაშინ შეგახსენებთ დაახლოებით 3 თვის წინ ჩვენ გავაკეთეთ განაცხადი, რომ რეჟიმმა უნდა გაათავისუფლოს პოლიტიკური პატიმრები, უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, სიტუაციის დეესკალაცია და შემდეგ უკვე შესაძლებელია საუბარი თუ რა წესებით უნდა ჩატარდეს ახალი თავისუფალი საპარლამენტო არჩევნები იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ და ქვეყანა გამოვიყვანოთ ამ პოლიტიკური კრიზისიდან. შეიძლება სამართლიანი არჩევნები თავისთავად გულისხმობს. და რა იყო ოპოზიციის პასუხი მაშინ? შეგახსენებთ, არ ვიცი, მე ელენა ხოშტარი არ მახსოვს. ოპოზიციის პასუხი რა იყო? ნახევარდღიანი ისტერიკა. წაკითხულიც არ ქონდა უმეტესობას რა გვეწერა განცხადებაში. ნახევარი დღის განმავლობაში ჰქონდათ აბსოლუტური რაციონალური რაღაცა შემოტევა და მეორე დილით ხოცები რომ გამოვიდნენ და რომ გამოაჩინეს საკუთარი ნამდვილი სახე, საკუთარი რუსული უტიფარი სახე, მეორე დილით შეიცვალეს პოზიცია. ესეთივე ისტერიკა ჰქონდა არაერთ ოპოზიციურ პარტიას, როდესაც არჩევნებში გავდიოდი და როდესაც ხოცებს აჩუქეს ეს ქალაქი დიდი ბოდიში, აჩუქეს. და იცით რას ამბობდნენ? თქვენ იცით კი, თქვენ ეთერშიც უთქვამთ. ამბობდნენ რომ ეს არჩევნები ლეგიტიმაციას მოახდენს. მე მოვიდა 4 ოქტომბერი, თვითონ გაიქცნენ ნაწილი და რაღაცა ღობეს ეჯაჯგურნენ. სუსის ხაფანგში შევარდნენ თავით. ადამიანები გაგზავნეს ციხეში, ღმერთმა უწყის რამდენი წლით. აი სუს საჩუქრად მიეგებდნენ ლანგარზე შემოდებულნი. აი ეს გააკეთეს თვითონ და ირაკლი კუპრაძემ რა თქვა, რომ ამ ქალაქის გამოგლეჯვა შესაძლებელი არისო და რო ატეხეს ისტერიკა და მე ღობის გლეჯვა დაიწყეს. ახლა ქალაქის გამოგლეჯვაია თუ ღობის, რომელიც გადაგიხერხა სუსმა. დაფიქრდეს ხოლმე ამაზე, ხო შეიძლება, ხო? ანუ თქვენ დიალოგის იდეა ესეც მინდა ვთქვა. პოლიტიკოსები, ერთიო თქვენ დღესაც ყავდათ აქ დღის განმავლობაში ჩართვით თუ სტუმრად, ამბობდნენ, რომ 4 ოქტომბერს მოხდება ლეგიტიმაცია. 6 ოქტომბერს გამოვიდა იგივე ხალხი, 2 დღეში და არ მომხდარა ლეგიტიმაცია. აბა რაზე ატყუებდით ხალხს თუ არ მომხდარა? კი ბატონო, ეს სხვა პრობლემაა და ეს მართლაც არის. არ უნდა იყოს. მაგრამ თქვენს პარტიაზე მინდა რომ ვისაუბროთ. ჩვენი შეცდომები რუსუდან ამასაც ვიტყვი, ჩვენი შეცდომები არ არის პირადი ტიპის შეცდომები. ჩვენ რა შეცდომას დავუშვებთ პოლიტიკოსები, პროცესის შეცდომა არის და ჯამში ქვეყანას აზარალებს. ჩვენი შეცდომა რო იყოს მარტო ისო ჩვენ პირადად დავუშვით შეცდომა, კიდევ რა უშავს, მაგრამ ჩვენი შეცდომები დავუშვება ამ ქვეყანას ძვირფას. მე ამიტომ ვარ ხოლმე. მე მაქვს განცდა რომ შეცდომების აღიარებას თქვენ ითხოვთ სხვა პარტიებისგან, მაგრამ შესაძლოა შეცდომად მიიჩნევდეს პოლიტიკოსთა შორის ბევრი, მათ შორის პარლამენტში არ შესვლის გადაწყვეტილებას, მაგრამ ამის აღიარება საჯაროდ მხოლოდ მე მგონი არ ვიცი ვისგან მოგვისმენია, არც მომისმენია პრინციპში. ხო, არა, არ და ბევრად უფრო მეტი მიიჩნევს შეცდომად, რა თქმა უნდა, ვიდრე ამბობს საჯაროდ, ეს ნამდვილად ასე არის. მე არაერთხელ გადავკრავამ ტენდენციას, მაგრამ მე ძალიან ღიად გეტყვით, ძალიან პირდაპირ გეტყვით. ნახეთ, ბოიკოტი თუ იქცა ტენდენციად, ხო, აი ესე ვთქვათ. თუ იქცა პოზად, ხო, რაღაც მუდმივ პროცესად, ხო, რომ მუდმივად ბოიკოტში ვარ და ველოდები როდის გამიხსეს ივანიშვილი საგარეო საქმეთა სამინისტროს, შევიდა და მინისტრი ვიყო, ან ეკონომიკის სამინისტროს, ან თავდა ეგ არ მოხდება. უნდა გვესვადეს, რომ პოლიტიკა არის ბრძოლის პროცესი. ანუ როცა საჭიროა ბოიკოტი ბრძოლის პროცესი. ბოიკოტი ხა 2024 წელს ბოიკოტი გამოვაცხადეთ, რა კონტექსტი იყო, ხო, ახსოვს ყველას, ხო? ეფექტურია, დღევანდელი 26 წელია და აღმოჩნდა ეფექტური? 24-ში იყო ეფექტური იმ მიზნებისთვისაც მაშინ ქონდა. შევა ვიმშოლდა რა ფორმებით უნდა გვექნა ეს, ხო? კი ბატონო, ხო? მაგრამ
ის რომ პარლამენტში არ შევედით, იყო ეფექტის მატარებელი ძალიან კონკრეტული მიმართულებებით. ძალიან კონკრეტული. მაგრამ შენ თუ ახლა ადექი და თქვი რომ მე აქ ვიდგები და არც ერთ არჩევში არ შევალ. ჯერ ერთი ხალხი იტყვის რომ გაიდექი მანდ. მე დამელაპარაკება. ერთ მაგალითს მოვიყვან რა. აი ხა ვიყავი ალერტ კარში ვიყავი ზუგდიდის რაიონში და ეს არ არის რაღაც პოპულიზმი რომ უყვართ ხოლმე. ეგ არ არის. აი არ არის. უბრალოდ ადამიანებს აქვს ისეთი გაუსაძლისი მდგომარეობა, ისე ვერ გამოდიან სახლიდან. იმიტომ რომ არის გუბეები და აქედანაც ზუგდიდის მერს მოუწოდება გამოფხიზლდეს, შესაჯანჯღარებელი არიან. და ალერტ კარში ადამიანები, ახლა შენ თუ ეთქვი მე ბოიკოტში ვარ უკაცრავად, მე არც ერთ არჩევში არ გავალ და შენი ხმოსანი ვერ ვიქნები. იმ ადამიანს ადადებს რომ გამოვა ვარდება გუბეში. იმ ადამიანმა ხმაც მოგცათ რომ პარლამენტში შესულიყავით და მათი ხმა ყოფილიყო. ხო, 25-იც მოგცა ხმა რომ დაგვეცვა და ჩვენი ძალიან მაგარი მეგობარი გოგა თოდუა, გიორგი თოდუა იცავს მათ უფლებას მასთან ერთად. მაგრამ პარლამენტისთვისაც მოგცათ ხმა. ხო, გასაგებია, მაგრამ პარლამენტის და ადგილობრივი განსხვავდება მოედოს, ესეც თქვა, ხო? განსხვავდება, იმიტომ რომ ის არჩევნები წყვეტ და ეროვნული ხელისუფლების შესაძლო ლეგიტიმაციას და 25-ის არჩევნები არ წყვეტ არაფრის ლეგიტიმაციას. კარგი, აი როცა თქვენ პრინციპზე მინდა ვთქვა და აი სახელმწიფო დეპარტამენტმა რუსუდან ეს თქვა, მე ერთი კოლეგა რო გამომეხმაურა და ორი დღე პინგ-პონგი ქონდა, ხო? ამერიკელებს არასდროს გაუგო, ამერიკელებს ძალიან სწორად გაუგე. და ეგ გუშინ წინაც იგივე თქვეს ამერიკელებმა ყველა საყურადღებოდ. ზუსტად იგივე თქვეს, რომ ადამიანები ხმას რომ მოგცევენ, შეეცადა პოლიტიკურ ინსტიტუტებში ასახო ეს ბრძოლა. იმიტომ რომ ალერტ კარში ადამიანს აწუხებს მაგალითად ის გუბეები და ის ქმარი ვერ გამოასვენა ადამიანმა, ხო? და იგივე ადამიანი შულს ვერ უშვებს სკოლაში. ეს მე მოვუყევი უკვე საჯარო და კიდევ ერთხელ მინდა მოვუყვე, ხო? ფანტასტიკური ქალბატონი, რომელიც უბრალოდ უბედურ დღეში არის, ხო? და ქოლგით ვზივარ სახლში მეუბნება. და მე რომ მას უთხრა რომ მე არ ვიბრძოლებ შენთვის, იმიტომ რომ ველოდები როდის გადმომხედავს ბიძინა ივანიშვილი, როდის გამიხსნის იდეალურ არჩევნებს, როგორც არასდროს არ გქონია ამ ქვეყანაში არც ერთხელ 26 წლის განმავლობაში, ის ქალი იფიქრებს რომ სულელი ხარო და მე არ მინდა რომ ხალხსა და ოპოზიციას შორის გაჩნდეს ესეთი ნაპრალი, იმიტომ რომ ეს ნაპრალი აწყობს ბიძინა ივანიშვილს. მუდმივი ბოიკოტი პარტიების გასვლა პოლიტიკიდან აწყობს ბიძინა ივანიშვილს და ნახეთ, ახლა პოლიტიკა არ დაასუსტა კაცმა, პარტიები არ დაასუსტა. კი ბატონო, მე მინდა რომ ველოზე ვისაუბროთ. კი ბატონო, თქვენი აზრი ბევრჯერაც მოგვისმენია პრინციპში ამ ბოიკოტთან დაკავშირებით, უბრალოდ მაინტერესებს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აი თუ კი ამბობთ რომ ამ ვიქტორ ყიფიანის ამ ინიციატივაში სიახლე არაფერი არ არის, უბრალოდ ამას ახლა ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს თემა დღეს კიდევ უფრო მეტად გაცოცხლდა. თორემ დიალოგის სურვილი თქვენს პარტიასაც გამოუხატავს, რა არა, პირველ მოთხოვნა და დაესხა თავს მთელი ოპოზიცია. კი ბატონო, რა შეიცვლიან ას ვილაპარაკო. აი ნახეთ, ერთი პარტია ამის მომხრე არის, ელენე ხოშტარია ამის მომხრეა. პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ფუნდამენტურ საკითხებზე, ამ საკითხების თავმოყრა და საუბარი ქართულ ოცნებასთან. მართლაც რამდენ, ანუ ეს მართლა პროცესის არის თუ შეიძლება რაღაც შედეგი ოპოზიციამ აქ მიიღოს. ამაშია საქმე სწორად. ნახეთ, როცა ლელომ გააკეთა ეს განცხადება. რატო გააკეთა? იმიტომ კი არა რომ ერთ დღეს მოგვინდა რომ აბა დიალოგი ხوار დავიწყოთ კოცოდან. არა, იმიტომ რომ შიდა და გარე პოლიტიკური ვითარებები ძალიან მაგარ სინქრონში მოვიდა. რატო? იმიტომ რომ მოხდა ორი რამ და ძალიან კარგ რაღაცას მახსოვს თქვენი კითხვა. პირველი ეუთოს მოსკოვის მექანიზმა ეს რეჟიმი კუთხეში მიამწყვრია და ამავე დროს უთხრა კონკრეტული ტიპის roadmap-ი რა იყო, ხო, ასე თუ მithქვით, ხო, აი რეფორმისტული გზა, ხო? მათ უთხრეს, რომ ან AM-ებს გაატარებ, ან კარგემები არ დატრიალდება შენს თავს. იმავე კვირაში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა იყო აქ. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა იყო აქ. და იმანაც უთხრა იგივე. ლელო ძლიერი საქართველო გამოეხმაურა ამ ჩარჩოს, ამ მომენტს და თქვა რომ აი საგარეო ზეწოლის პიკი, ხო, ჰააგის ტრიბუნალზე გალაპარაკებიან, მეტი რა საგარეო ზეწოლა გინდა, ხო, გეუბნები რომ ჰააგაში წახვალ. თუ ამ გზას არ მიყვები, ჰააგაში წახვალ. კი ბატონო, მაშინაც ამბობდით რომ ეს მაშინ გავაკეთეთ ეს განცხადება და ეხლა რო ეთანხმებიან, დაეთანხმონ, ვინც ეთანხმება. მე ამის ხა კონკრეტულ პოლიტიკაზე არ მაქვს საუბარი, არ მაქვს. გრიგოლ, დაეთანხმ, კი ბატონო, აი ნახეთ. იდეა მინდა თქვენი მოვისმინო. ეხლა ის კონტექსტიც არ არის ამ წამს. ამიტომ კითხვა, მეც ხო შეიძლება კითხვა დავსვა. კი ბატონო, ეს გასაგები თქვენი უკმაყოფილება სხვა პარტიების მიმართ გასაგებია, მაგრამ თქვენი პარტიის აზრი მინდა მოვისმინო. როცა საუბრობთ დიალოგზე, საუბრობთ რომ საჭიროა რაღაც ეთანხმებით იდეას, რომ ჩვენ ვისაუბროთ ქართულ ოცნებასთან სამართლიანი არჩევნების წესებზე, პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ? თქვენ ისაუბრებთ ვიქტორ ყიფიანთან, ანუ ეს ვინ არიან? ერთმანეთის მაგრამ ქართულ ოცნებასთან და მიდიხართ ქართულ ოცნებასთან რა წესებით? აი რა წარმოგიდგენიათ, რა ფუნდამენტური წესები წარმოგიდგენიათ, რომლის თავმოყრის შემთხვევაშიც თქვენ შეძლებთ ჯერ ოპოზიციაში შეთანხმებას და შემდეგ ოცნებასთან მისვლას და ამ დიალოგში რაღაცის გამოვაჭრებას. ნახეთ, ხო და აი ამაშია საქმე. ამას შეიძლება სწორი პოლიტიკური კონტექსტი, სწორი პოლიტიკური პერიპეტიები,
აი ესე ქართულ ოცნებასთან მივიდე რაღაცით, მე არ მგონია სწორი საერთოდ. ანუ რაღაცა უნდა გამოიწვიოს, რომ ქართული ოცნებაც დათანხმდეს ამ პოლიტიკური კონტექსტი უნდა იყოს შესაფერი აი რა შეიძლება ველოდოთ საგარეო წნეხს თუ ქვეყნის შიგნით რამე. საგარეო წნეხის და საშინაო წნეხის უნდა იყოს მაღალი და ვიმეორებ ჩვენ რომ გავაკეთეთ ეს განცხადება, იმიტომ კი არა ჩემი პარტიის განცხადებაზე, იმიტომ ლოგიკა მინდა სწორი დავანახო ადამიანებს. ჩვენ როცა გავაკეთეთ, მაშინ იყო სულ სხვა პოლიტიკური კონტექსტი, ხო? თუ პოლიტიკური კონტექსტი არ არის ადგილზე, ეს უბრალოდ ბიძინასთან მივალ და ვეთქვი რომ მე და ლიაკას და გრიგოლს და არ ვიცი მე პეტრეს მოგწონს ეს არ მგონია ყველაზე სწორი და ეფექტური რამ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ამ იდეაზე ზოგადად საუბარი, ხო, ბუნებრივია. ეს არ არის რაღაცა ისეთი, როგორც თქო, არ მინდა რაღაცა ტაბუ დავადო, რომელიღაც ერთ თემას აი ეს არ შეიძლება, მაგრამ ნახეთ რა მინდა თავარი რა მინდა გამოვიდეს. ბუზები კონსტიტუციაში გიშლის ხელსო პოლიტიკურები ვიყოთ და პოლიტიკა ვაწარმოოთ, მაგრამ არაფერი გამოვა. გაცრავად. ეს კოცი არის, ერთ ბუზი აშკარად. ხო, მაგრამ ნახეთ, პოლიტიკური პროცესი უნდა იყოს რაციონალური და ჩვენ უნდა შევთავაზოთ ადამიანებს ხედვა იმისა თუ რა მიგვაჩნია რაციონალ პოლიტიკურ პროცესად. ის რომ უბრალოდ მივიდეთ ბიძინა ივანიშვილთან და რაღაცა ტიპის, რაღაცა საუბარში შევიდეთ, ეს არის ძალიან კარგად განსაჭრეთი, ძალიან კარგად გასაზომი